უნდა მოვემზადოთ გრძელვადიანი ბრძოლისთვის. არ უნდა გქონდეს რაღაცა მიამიტური წარმოდგენა, რომ ეხლა ჩვენ 7 დეკემბერს გამოვალთ და ერთი გამოსვლით ეს პრობლემა მოგვარდება. არ მოგვარდება ერთი გამოსვლით. ამიტომ ნუ გვექნება იმის წარმოდგენა, რომ ეხლა გამოვალ და მორჩება. არა. მოგვიწევს გრძელვადიანი ბრძოლა, როგორც LGBT საკითხთან დაკავშირებით დაგვჭირდა 5 წელი. ეს კიდევ უფრო რთული საკითხი იქნება. ამიტომ მოვემზადოთ გრძელვადიანი ბრძოლისთვის და თითოეული თქვენთაგანის ჩართულობა იქნება ამაში საჭირო. აქ გვჭირდება სიმრავლე. აქ ილუზიები არ უნდა გქონდეს ეს იქნება ყველაზე ძნელი გამოწვევა და ბრძოლა, რაც აქამდე გვქონია ოდესმე და ყველაზე ჩვენთვის პირველ რიგში, ყველაზე სახიფათო. ამ შემთხვევაში მათი მოტივაცია არის 7 მილიარდი დოლარი და მეორე მხარეს ასევე დგას არაბები, რომლებსაც აქვთ კიდე ბევრად მეტი ფული, ბევრად მეტი ინტერესი და შესაბამისად ეხლა ძალიან სახიფათო ძალას უპირისპირდებით და ეს ძალა მარტივად არ დათმობს. თან შეიძლება ბევრ რამეზე იყვნენ წამსვლელები, ამ ნაწილში თუ ბევრნი არ ვიქენით და არ გამოჩნდა სურათი, რომ ხუთი ადამიანის ან 10 ადამიანის განეიტრალების შემთხვევაში არ ჩერდება მოძრაობა, მაშინ საბოლოო ჯამში შანსი არა გვაქვს. ამიტომ ყველაზე რთული ამოცანა, რაც კი აქამდე გვქონია და ყველაზე მეტად გვჭირდება ეხლა ხალხის ჩართულობა. ჩვენ რამხელა მობილიზებაც დაგვჭირდება, მაგას კონსერვატიულ ფლანგზე პრეცედენტი არა აქვს 30 წლის განმავლობაში. მაგრამ ამაში გვჭირდება ორგანიზებული თანამებრძოლების დახმარება. ერთი თვე გვაქვს მომავალი აქციისთვის და ამ მომავალმა აქციამ თუ არ აჩვენა რაოდენობა და დანარჩენ მოსახლეობას რომ ქონია აზრი ბრძოლას, გარწმუნებთ ხელს ჩაიქნევს დანარჩენი მოსახლეობა და შემდეგ არაფრის შანსი არ გვექნება. ამიტომ ეს არის კონკრეტული ეხლა საორგანიზაციო მნიშვნელობის საკითხები, რაშიც განსაკუთრებული აქტიურობა გვექნება და დაგვჭირდება თქვენგანაც უახლოესი ერთი თვის განმავლობაში. მადლობა ყველას და ბოლომდე უნდა გავიყვანოთ ეს ამბავი, სხვა გზა არ არის.